გამარჯობა. ეთერშია ინდუსტრიული მაცნე. მე სოფო ლეთოდიანი ვარ. დღეს გადაცემაში ნახავთ. ჭიათურის სამთო გამამდიდრებელ კომბინატში სამუშაო პროცესის სრულ აღდგენამდე მომუშავე მცირე ბრიგადები ძირითადად კონსერვაცია აღდგენით სამუშაოებს ასრულებენ. Ერევისას მაღაროზე მიწისქვეშა გვირაბიდან ასეულობით მეტრის სიგრძის კაბელის ქურდობის საქმე გახსნილია. კლინიკა ფერომეთში სიახლეების დანერგვა გრძელდება. ცხრაწელი სალექ მანქანასთან, ნანა ტაბატაძის პიროვნული და პროფესიული შტრიხები. ჭიათურის სამთო გამამდიდრებელ კომბინატში 20 მაისამდე მუშაობის სპეციალური რეჟიმი მოქმედებს. საწარმოში სამუშაო პროცესის სრულ აღდგენამდე ადგილებზე მომუშავე მცირე ბრიგადები ძირითადად კონსერვაცია აღდგენის სამუშაოებს ასრულებენ. პერევისას მაღარო ერთ-ერთია კომბინატის მაღაროებს შორის, სადაც აღნიშნული სამუშაოები 20 იანვრიდან ყოველდღიურად ხორციელდება. ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის ბაზაზე არსებულ პერევისის მაღაროზე გვირაბების კვეთის გადამაგრების სამუშაოები უსაფრთხოების პარამეტრების დასაცავად, ისევე როგორც კომპანია ჯორჯია მანგანეზის სხვა მაღაროებში, აქტიურად ხორციელდება. ჩვენ ვახდენთ ძირითადად დაზიანებული სამაგრის გამოცვლას და იმ ადგილებში, სადაც თქვათ ამ მომენტში ვერ მოხერხდეს მთლიანად სამაგრის გამოცვლა, დროებით სამაგრის დადგმას, რათა შენარჩუნდეს გვირაბის კვეთი, არ მოხდეს ჩამოქცევა და შენარჩუნებული იქნას სამუშაო პროცესის განახლების შემთხვევაში ნორმალურ მდგომარეობაში გამონამუშევრი. ეს არის ჩვენი ძირითადი ამოცა. თვითონ ეს ფაქტის, რომ ეს ასე ხდება, 60%-იან ანაზღაურებაში არის დასაქმებულები, გაშვებული, ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ მათ დახვდეთ თავიანთ სამუშაო ადგილები ნორმალურ მდგომარეობაში, თავისთავად არის იმის წინაპირობა, რომ ჩვენ იმედიანი განწყობით ვიყოთ ყველაფერი ამის მიმართ. იმისათვის, რომ მაღარო სამუშაოების სრული მასშტაბით აღდგენისთვის მზადყოფნაში იყოს, სპეციალისტ და ექვსკაციანი ჯგუფი აქტიურად მუშაობს. მაღაროელები გვირაბის კვეთის შესანარჩუნებლად დაზიანებული სამაგრის განახლებას და შემცირებული კვეთის გაფართოებას კვირაში 5 დღის განმავლობაში უზრუნველყოფენ. ჩვენ ამჟამად მუშაობთ გადამაგრებაზე ძირითადად, სადაც უჭირს, სადაც ჩარჩუებია გამოსაცვლელი და ვცდილობთ, რომ კარმდგომარეობაში დავახვდეროთ მუშაობის პროცესი, როცა განახლდება და რაც მალე განახლდება, ჩვენთვისაც უკეთესია და ყველა იმიჯების ვინ სახსრის ისახლა და ელოდებია, რომ განახლდეს მუშა პროცესი. ვასრულებთ აღდგენით სამუშაოებს, გადამაგრებებს. ვმუშაობთ ამჟამად 6 კაცი და ველოდებით დროზე მალე დავიწყოთ სამსახური. გავაგრძელოთ ჩვეულებრივ რეჟიმში. ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის უსაფრთხოების დეპარტამენტში განმარტავენ, რომ სამთო წარმოების სპეციფიკიდან გამომდინარე აღდგენითი სამუშაოები მუდმივი პროცესია, რომელსაც შრომის უსაფრთხოების მოთხოვნები განაპირობებს. გვირაბის გაყვანა-გამაგრება ხორციელდება სპეციალური გაყვანა-გამაგრების პასპორტით, სადაც მითითებულია ეს პარამეტრები, რომელიც დაცული უნდა იყოს ნებისმიერ გვირაბში, რათა შენარჩუნებული იქნას უსაფრთხოების სტანდარტები. პერევისის მაღარო მადნის მოპოვების სამუშაოების განახლებისთვის მზადყოფნაშია. მაღაროელები იმედს გამოთქვამენ, რომ სამუშაო პროცესი სრული დატვირთვით საწარმო სპეციალური რეჟიმით გათვალისწინებულ ვადაზე ადრე აღდგება. კომპანია ჯორჯია მანგანეზი, როგორც ყოველთვის, შრომის პირობების უსაფრთხოებას განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს. სამწუხარო ფაქტი მოხდა ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის პერევისას მაღაროზე. მოპარული იქნა რამდენიმე ასეული მეტრის სიგრძის ეგრეთ წოდებული ტროლეის ძვირადღირებული სადენი. ფაქტზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. ძიების შედეგად დადგინდნენ ეჭმიტანილი პირები. მომხდარის დეტალებზე გვესაუბრება ჯორჯია მანგანეზის ეკონომიკური უსაფრთხოების დირექტორის მოადგილე დიმიტრი ყიფიანი. მიმდინარე წლის 8 თებერვალს, ეს იყო ორშაბათი დღე, დილას გამოცხადნენ სამსახურში ჭიათურის პერევისის მაღაროზე მუშა მოსამსახურეები, რომლებმაც ჩვეულებრივი საშტატო განრიგით დაიწყეს თავიანთი მოვალეობების შესრულება. მას შემდეგ, რაც შევიდნენ მაღაროში,
აღმოაჩინეს, რომ მაღაროსთან დაკარგული იყო გარკვეული რაოდენობის ეგრეთ წოდებული ტროლეის საკონტაქტო ხაზი. დავაყენეთ საქმის კურსში ჭიათურის შინაგან საქმეთა სამმართველოს ხელმძღვანელობა და დაიწყო მომხდარი შესწავლა და გამოკვლევა. გამოძიების პროცესში და ფაქტის შესწავლის პროცესში გამოირკვა, რომ დაკარგული იყო დაახლოებით 720 მეტრი საკონტაქტო ხაზი. ღირებულებით მიახლოებით 10,690 ლარი, ამას შემდგომში რა თქმა უნდა დაემატება აღდგენის ხარჯები. ჩვენ დასასახელოთ და განსაკუთრებით ჭიათურის პოლიციის სასახელოთ მინდა ვთქვა, მათ ნამდვილად ძალიან დიდი მუშაობა გაწიეს მომხდარი ფაქტის გამოსარკვევად. გამოირკვა, რომ ამ მაღაროს ორი თანამშრომელი, რომელთა გვარებსაც არ დავასახელებ, ჯერჯერობით ძიების პროცესშია საქმე, და ასევე ერთი პირი, რომელიც არის ამავე მაღაროს ყოფილი თანამშრომელი, უბრალოდ გაშვებულია სამსახურიდან სისტემატიური დარღვევების გამო, გარკვეული პერიოდის უკან დათხოვნილი იქნა სამსახურიდან. ჩავიდნენ მაღაროში ეგეც წოდებული სავენტილაციო შახტიდან, შეაღწიეს მაღაროს ტერიტორიაზე, რა დროსაც მოახდინეს მითითებული ტროლეის ჩამოჭრა და შემდგომში გამოტანა მაღაროს ტერიტორიიდან ამავე გზით, საიდანაც ჩავიდნენ და დაეუფნენ, ესე იგი, გადაიტანეს ფოთში, სადაც მოახდინეს მისი რეალიზაცია. და ყველაზე გულსადგენი რაც არის, რა თქმა უნდა, მე არ შემიძლია ვთქვა ყველა თანამშრომელზე ჩვენი კომპანიის, მაგრამ აი ასეთი თანამშრომლები, ეს პირები რომლებიც არიან, რომლებიც ესე უგულოდ, ესე ფაქტიურად დაუნდობლად იმეტებენ თავიანთ კომპანიას და იმ პირებს, რომლებიც აქ მუშაობენ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ზარალი, მიუხედავად იმისა, რომ ნიტკისება ამოღებულია, მისი გამოყენება შემდგომში აღარ მოხდება, იმიტომ რომ ეს არის ხაზი, არის დაზიანებული და საჭირო არის ამხელა თანხა უნდა გაიღოს კომპანიამ, რათა მოახდინოს მისი აღდგენა. ჩვენი კომპანიის სახელით, გენერალური დირექტორის სახელით, ჩვენი სახელით მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო განსაკუთრებით პოლიციის უფროს ბატონ რეზო კობახიძეს, ამავე სამართველოს ხელმძღვანელ მუშაკებს ვაჟა თაბაგარს, მირზა ნოზაძეს, ბონდო ვაშაძეს და მთლიან შემადგენლობას, პოლიციის მთელ შემადგენლობას, რომლებმაც მართლა თავდაუზოგავად იმუშავეს. ორმაგად დასანანია, რომ ქურდობაში ეჭმიტანილ პირებს შორის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის თანამშრომლები არიან. იმ დროს, როდესაც საწარმო მუშაობის სპეციალურ რეჟიმში იმყოფება და ყველა რესურს ზოგავს იმისთვის, რომ კრიზისულ ვითარებაში ქმედითუნარიანობა შეინარჩუნოს. კლინიკა ფერომეთში სიახლეებია. გინეკოლოგიური სეგმენტის განვითარების ხელშეწყობის მიზნით სულ ახლახანს ექოსკოპიის ულტრათანამედროვე აპარატი შეიძინეს, რომელსაც გინეკოლოგიური და სისხლძარღვოვანი გამოკვლევების პარალელურად ნაყოფის პანორამული კვლევის შესაძლებლობა გააჩნია. პაციენტების ნდობის მოპოვება ფერომედის ახალმა კადრმა მედიცინის დოქტორმა მაია ქასრაშვილმა კლინიკაში მუშაობის დაწყებიდან მალევე მოახერხა. ნიშნი ნოვგოროდის და თბილისის სამედიცინო დაწესებულებებში მიღებული პრაქტიკული გამოცდილების მქონე მეან გინეკოლოგი რამდენიმე კვირის წინ გამოჩნდა ზესტაფონის სამედიცინო სივრცეში და მოკლე დროის მიუხედავად კლინიკაში გინეკოლოგიური პაციენტების რიცხვი მნიშვნელოვნად გაიზარდა. მივესალმებით მაია ექიმის ჩვენთან მობრძანებას, ძალიან კმაყოფილი ვართ. მე პირადად რომ გავიგე, რომ აი აქ მოვიდა ამ საავადმყოფოში, მოვედი, გავესინჯე. ჯერჯერობით კარგის მეტი არაფერი არ მეთქმის. კაი სპეციალისტია. ჯან კონიცამზე გოგოა და რა ვიცი, ვენდობი ბოლომდე. კაი სპეციალისტები არის საერთოდ აქ და ვამჯობინე მეტო აქ. მაია ქასრაშვილის დატვირთვა ფერომეთში პაციენტების კონსულტაციის პარალელურად სხვადასხვა სახის გინეკოლოგიური ოპერაციებისა და მანიპულაციების გაკეთებას გულისხმობს კლინიკაში არსებული თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით. ჩემი სურვილიც იყო ძალიან დიდი, რომ ჩემი ცოდნა და გამოცდილება მოვახმარო ჩემ სამშობლო, ჩემ ქართველებს, რაც კი გამიკეთებია საერთოდ მისწავლეა და მე მგონი ცუდი არჩევანი არ გამიკეთებია. სიახლე რაც შეიძლება შემოვიტანოთ სტაციონარში, ეს ის არის, რომ გინეკოლოგიური ოპერაციები შესაძლებელია ჩატარდეს ლაპარასკოპიური მეთოდით. ანუ შესაძლებელია კიდევ ჩატარდეს, არის სასათანადო აღჭურვა, აპარატურა, გისტეროსკოპია, გისტერორეზექტოსკოპიის ჩატარება და ყველა სახის ლაპარასკოპიური ოპერაციები, რომელიც ტარდება გინეკოლოგიაში, აგრეთვე
ჩატარდება ლაპარატომიული ოპერაციები, პლასტიკური ოპერაციები. Გინეკოლოგიური სეგმენტის განვითარების კიდევ უფრო ხელშეწყობის მიზნით მნიშვნელოვანი შენაძენია ულტრათანამედროვე ექოსკოპიის აპარატი, რომელიც გინეკოლოგიური და სისხლძარღვოვანი გამოკვლევების პარალელურად ნაყოფის პანორამული კვლევის შესაძლებლობას ქმნის, ადგენს ნაყოფში განვითარების მანკებს, სქესს, ორსულობის ხანგრძლივობას და სხვა. მაღალი შესაძლებლობის მქონე ექოსკოპიური აპარატი გინეკოლოგიური პრობლემის მქონე პაციენტების ვაგინალური კვლევისათვის სრულყოფილ ინფორმაციას იძლევა. Клиника Пиромедма შეიძინა ახალი ультратанамедрове ехоскопиის აპარატი, რომელთაც შესაძლებელია ყველა სახის ехоскопиური გამოკვლევა, მაგრამ სიახლე გვაქვს ის, რომ ამით შესაძლებელია გინეკოლოგიური ვაგინალური გამოკვლევა და ასევე ჩვენ მალე გავაკეთებთ ნაყოფის გამოკვლევას. ამ აპარატს აქვს ის უპირატესობა, რომ შესაძლებელია ნაყოფის გამოკვლევა 3D და 4D რეჟიმში. Არის ძალიან თანამედროვე აპარატი, აქვს მაღალი შესაძლებლობები. ჩვენ გამოვავლენთ ნაყოფის ვადას დავანდგეთ, გავსაზღვრავს სქესს და სხვადასხვა განვითარების მანკების აღმოჩენა მოხდება ადრეულ ეტაპზე. 3D და 4D რეჟიმში ეს უახლესი გამოკვლევაა ნაყოფის. უფრო მეტად ინფორმატიულია, ვიდრე ჩვეულებრივი აბდომინალური გინეკოლოგიური გამოკვლევა. Инфраструктурის განვითარება და მის განახლებაზე ზრუნვა კლინიკის ადმინისტრაციის პრიორიტეტული კურსია. ფერომეტში ამ ეტაპზე სპირალურ კომპიუტერული ტომოგრაფიის აპარატის დასამონტაჟებლად ოთახი რემონტდება. დაგეგმილია და მიმდინარეობს უკვე ტექნიკური აღჭურვილობა სპირალური კომპიუტერული ტომოგრაფიის დასამონტაჟებლად. დაახლოებით თვე-თვე ნახევარ შესაპარატი დაიწყებს მუშაობას და ძალიან ბევრ პაციენტს, რომელსაც აღნიშნული კვლევისათვის რაიონიდან გასვლა ჭირდებოდა ქუთაისში, თბილისში და სხვა ქალაქებში, აღნიშნული მომსახურება ექნება ადგილზე. ფერომეტში აღნიშნული სიახლეების გარდა სხვა გეგმებიც აქვთ, ყველა მათგანი, როგორც კლინიკის დირექტორი ამბობს, მომსახურეობის ხარისხის გამუჯობესებაზე არის გათვლილი. Клиника Пиромедში სიახლეების დანერგვა პაციენტებისთვის მიწოდებული სერვისის გაუმჯობესების მიზნით მომავალშიც გაგრძელდება. ნანა ტაბატაძე ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის ცენტრალურ დამყვან ფაბრიკაში მუშაობს. სალექი მანქანის მემანქანე უკვე 9 წელია სამსახურებრივ და ოჯახურ საქმეებს ერთმანეთს სათანადოდ უთავსებს. ნანა ტაბატაძის საინტერესო პიროვნული და პროფესიული პორტრეტი ჩვენი კორესპონდენტის მიერ მომზადებულ რეპორტაჟში. Профиуничи самто гамамдидреблис профилит мигебули теориули цодна профессиит мегвине технологма нана тапатадзем салек манканастан мушаобит практикашит царматებით განახორციელა ცენტრალურ დამყვან ფაბრიკაში 9 წლის წინ მივიდა და დანადგარს პირველად მაშინ შეეხო. როცა თეორიული კურსიც გავიარე, ეგ უკვე იმდენად ის გახდა ჩემთვის საინტერესოა ეს პროფესია, რომ აი ინტერესიც არის, ურთიერთობაც არის ადამიანებთან ურთიერთობაც, რომელიც მიმსუბუქებს ყველაფერს. აი სიხარულით მოვდივარ ქარხანაში, რომ ვისვენებ დასვენების დღეების შემდეგ უკვე ახალი შესაბამისი ცვლის დაწყებას, ველოდები მთელი გულით და სულით, რომ ერთმანეთს გაუზიაროთ შთაბეჭდილებები. Ცენტრალურ დამყვან ფაბრიკაში არსებული გარემო და თანამშრომლები მისთვის ახლობელი მალევე გახდა. ფაბრიკა ამჟამად წლების განმავლობაში დაგროვებულ ნარჩენის აგლო კონცენტრატის გამდიდრებაზე მუშაობს. სალექი მანქანის მემანქანის ამოცანა კი მიღებული კონცენტრატის ჰაერისა და წყლის ჭავლის ერთობლივი ბრუნვის მეშვეობით გარეცხვა. Ik ახლა ხდება ძირითადად რეგულირება აი ამ პროცესში, რეცხვის პროცესში, უნდა დარეგულირდეს ჰაერის ჭავლი, წყლის ჭავლი, რომ მარგანეცის გარეცხილი მარგანეცის ხარისხი არ დავარდეს და არ მივიღო შემდეგ დაბალი ხარისხის კონცენტრატი. ეს არის ჩემი ძირითადი მოვალეობა და რომელსაც უდგები მთელი გულისყურით. სიამოვნებს, როდესაც კარგი ხარისხის მარგანეცი ირეცხება და მინდა რომ ჩემი მუშაობის პროცესში, როცა კი მუშაობ და როცა ჩემი ცვლა და ჩემი მუშაობის პერიოდი ყოველთვის გავრიცხო შესაბამისი ხარისხის მარგანეცი, მაღალი ხარისხის რა თქმა უნდა, მივიღო კონცენტრატი და აი ამ პროცესს ყველანაირად თვალყურს ვადევნებ და ვარ მთელ პროცესში ჩართული მთლიანად.
კომუნიკაბელურობის ნიჭით და საქმისადმი პასუხისმგებლობის მაღალი გრძნობით სამსახურში საკუთარი ადგილი მისვლის დღიდან დაიმკვიდრა. სალექი მანქანის მემანქანე თანამშრომლებთან ერთად ცენტრალურ დამყვან ფაბრიკაში დღეღამეში 8 საათს ატარებს. ნანა არის ძალიან კარგი თანამშრომელი. იგი მუშაობს სალექი დარგის მემანქანეს და აგრეთვე ძალიან კარგი მუშაც არის. ყველაფერი ზედმიწევით რაც შეიძლება და რაც უნდა გააკეთოს, ყველაფერს კარგად აკეთებს. დახასიათებს ძალიან კარგი უმორის გრძნობა, მეგობრული არის, ურთიერთპატივისება ძალიან კარგი იცის. აი, სუფრაზე დაც კი, აი, არის ძალიან კარგი მომხენი, ძალიან კარგი თამადაც, რო ვთქვა ესეთნაირად. უკრავს ძალიან კარგად და ესე რომ სუფრა თითქმის მიყავს. არის საიმედო ადამიანი, პასუხისმგებლობის გრძნობა აქვს მაღალ დონეზე, რა თქმა უნდა, და თავი ზანადგარი, რას რაზედაც მუშაობს ამჯერად, ყველაზე მეტად არის საპასუხისმგებლო დანადგარი და პირნაცვლად ართმევს ამ მოვალეობას, რაც აკისრია მას. მას შემდეგ, რაც დაღლილი ქარხნიდან სახლში ბრუნდება, დასვენების შემდეგ ისევ დიასახლისის ამპულას ირგებს. კარგი კულინარია, სამი შვილის დედა და შვილიშვილის ბებია, საკუთარი შემართებით და საქმისადმი მიდგომით ოჯახის წევრების გაოცებას ყოველთვის ახერხებს. სახლში მოსვლის პერიოდი ახლა იწყება ოჯახის წევრების მოკითხვით, ჯერ როგორ არის ბავშვი, რამე პრობლემა ხო არ აქვს ლიზის, ან დახმარება ხო არ ჭირდება, შემდეგ მეუღლესთან დალაპარაკება. Შემდეგ უკვე შეძლების დაგვარად, აი თუ დაღლილი ვარ, ცოტა აუცილებლად უნდა განვიტვირთო და დავისვენო. აუცილებელია, რომ დღის ახალი ამბები მოვისმინო. ჩემი ქვეყნის ბედი მაინტერესებს პირველ რიგში და ყოველთვის ვცდილობ, რომ გავარკვიო რა ხდება, როგორ არის, რა პრობლემა არის ქვეყანაში და ჩემი ქალაქის ბედი კიდე ძალიან. უფროსმა ქალიშვილმა დაამთავრა საშუალო სკოლა, ჩააბარა ტექნიკურ უნივერსიტეტში, საჭირო იყო, რომ მასაც ყურადღება მიგვექცია ბავშვისთვის თბილისში და ჩემმა მეუღლემ, რომელიც მუშაობდა ვისის ქარხანაში მექანიკოსად, დაანება სამსახურს თავი და წაყვა ჩვენ ქალიშვილს თბილისში. Da მე უკვე იძულებული გავხდი ეს იგი სიტუაციიდან გამომდინარე, რომ მეც მემუშავა აქ, რომ ეს ორი შვილი, რომელიც ჩემთან დარჩა აქ, უნდა მერჩინა ის და ოჯახი უნდა გამეძლიერებია ფინანსურადაც და დავიწყე მუშაობა ცენტრალურ დამყვან ფაბრიკაში. მანგანუმის მრეწველობა უცხო არც მისი მეუღლისთვისაა. გიორგი წერეთელი ამჟამად პერევისის მაღაროს, ეგრეთ წოდებული ბაზალტების უბნის გვირაბგამყვანია. მიუხედავად იმისა, რომ განსხვავებული გრაფიკით მუშაობენ, სახლში ერთად ყოფნის და საუბრის დროს მაინც ნახულობენ. არც ერთ მამაკაცს არ მოეწონება, რომ თავის მეუღლე ასეთ ძიმე სამუშაოზე მუშაობს, მაგრამ თავიდანვე პირობებმა და ცხოვრებისეულმა სიტუაციამ განაპირობა ის, რომ ჩემმა მეუღლემ ჩემი დიდი წინააღმდეგობის მიუხედავად მაინც დაიწყო მუშაობა. ძალიან წარმატებულად გაართვა თავი. მე არ მეგონა თუ ესე გააკეთებდა და ესეთ სიტუაციაში, იმიტომ რომ ქარხანა და ძიმე ესა შავი მეტალურგია ძალიან ძიმე სამუშაოს მოითხოვს. ჩემმა მეუღლემ ეს გააკეთა თავისი ოჯახის შვილების და თავისი მეუღლისთვის, იმიტომ რომ ყველას გვაქვს ისეთი სიტუაცია, რომ ხან გაჭირვება გვაქვს, ხან ფინანსები, ხან ის, მაგრამ ჩემი მეუღლე ყველაფერს აკეთებს მაგის და აი მეც მაგალითად სტიმულს მაძლევს, რომ მოვდივარ სამსახურიდან, რაც არ უნდა დაღლილიყოს პირიქით, მე მეუბნება, მე რა მოხდა, არა უშავს, დავისვენოთ, ყველაფერი კარგად იქნება ჩვენი შვილების და მომავალთაობის საკეთილდღეოდ. ახლა სახლში მხოლოდ სამნი არიან და დედის მაქსიმალური ყურადღება უმცროსი შვილის, ლიზის განათლებას ეთმობა. გარდა იმისა, რომ სკოლის გაკვეთილების მომზადებაში ეხმარება, როგორც აღმოჩნდა, მათ ოჯახში მუსიკა განსაკუთრებით უყვართ და ერთად ხშირად მღერიან. თავისუფალი დრო როდესაც აქვს, ვცდილობთ, რომ უფრო შვილებთან, ოჯახთან ერთად გაატაროს და უფრო ჩვენთან ერთად იყოს. სწავლაშიც მეხმარება დედა, მუსიკაშიც რაც ვერ გავიგებ, დედასაც აქვს მუსიკალური განათლება და ძალიან მეხმარება. დედის მუშაობა, დედის შემართება ჩემს მომავალ პროფესიაში მეხმარება, იმით რომ დედის ამ გრაფიკმა სამსახურში მასწავლა, რომ ქალი არაფერს არ უშინდება, ყველაფერს შეუძლია ქართ თუ მოინდომებს.
ოჯახთან გატარებული დროის შემდეგ ნანა ტაბატაძე ისევ სამთოელის სპეცტანსაცმელს ირგებს. საკუთარი საქმისადმი სიყვარულით ადგილს ისევ სამთო მრეწველობაში სალეკ დანადგართან იკავებს. წარმატებები ვუსურვოთ მაღაროელთა ოჯახს. Industriuli Macne მომავალშიც გაგაცნობთ საინტერესო ადამიანების პროფესიულ და პიროვნულ შტრიხებს. Ეს იყო გადაცემა Industriuli Macne, გემშვიდობებით ზუსტად ერთი კვირით მომავალ შეხვედრამდე.